ცოტ ნე მოგესალმებით კიდევ ერთხელ დიდი მადლობა რომ იღებ ჩვენ დღევანდელ განაცემაში მონაწილეობას ხო ზურა გამოჯამთელ და უკვე მაინც კითხავთ თუ შესაძლებ სამწუხაროდ არ გამოჯამთელებ სამწუხაროდ არ დიდი ალბათობით ჩემს მაგურად ზურა იჯდებოდა ხო კარგი ცოტ ნე აი როგორ უყურებ შენ აი ამ სამეულს და რა შანსები აქვს თბილისისთვის აი ამ სამეულს და აი როგორ დაალაგდება მაგალითად აი მაჟორიტარების წარდგენა როგორ მოხდება უფრო მეტად ტექნიკურ დეტალებზე რომ გვესაუბრო თუ შეიძლება თქვათ რეგიონებში როგორ იქნება რაიონულ მოაშში მაჟორიტარები როგორ დასახელდება და ანუ აი ეს როგორ შეჯერდება ნუ ჯერჯერობით შეთანხმება არის გირშან მიმართებაში თბილისში რომ სამი მაჟორიტარი მინიმუმ იქნება გაერთიანებული ოპოზიციის მიერ მხარდაჭერილი ამ კუთხით ზოგადად გირჩი მეტი თავისუფლების წევრები გადაწყვეტენ ვინ იქნება მაჟორიტარი მათ შორის ვიცემერობასთან მიმართებაში გირჩი მიიღებს ამ გადაწყვეტილებას ვინ იქნება მისი წარმომადგენელი შესაბამისად პროცედურები ესე მოხდება რაც ეხება ზოგადად ამ სამ ლიდერს მის თქვენ ჩამოთვალეთ ზურა ელენე და ნიკა დიას ეს სამი ადამიანი არის ნუ თანამედროვე პოლიტიკაში და დღესდღეობით თბილისშიც და მართლა დედაქალაქშიც რომ შევხედოთ ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი პოლიტიკოსები, მათ შორის ახალგაზრდებისთვის, მოფიქრალი ადამიანებისთვის, ვინც დააკვირდებოდა და ავინახეთ, რომ ეს ადამიანები არა მარტო საკუთარი პარტიული ზურგის გამოც, ეხლა ნიკა მელიაც ასე თუ ისე უფრო მეტად რაღაც განსხვავებული დამოუკიდებელი ფიგურა იყო, რასაც მე ვაკვირდებოდი ეხლა გულწრფელად რო გითხრათ, დანშიც როცა იყო ეხლა მე მუხიანელი ვარ და მასთან საუბარი მქონია როგორც ამ მომრჩევებს ასე რა გადავეკვეთე და მაშინაც ვიგრძენი რომ იდეაში ამ ადამიანის ხარდაჭერა მაგალითად ნაცულ მოძრაობისთვის ხარდაჭერა არ იყო რა კონკრეტული კამელია და მას შეუძლია მე მომისმინოს და მასაც მე მოусმინო და უფრო მეტად პრინციპული და ინდივიდებზე გვაქვს ჩვენ უფრო ინდივიდებზე ანუ განუზნე ხა ზურაბ ჯაფარიძე ხა მკაფიოთ იდეოლოგიური ღერძი არის ლიბერტარიანის ერთ-ერთი მედროშია დღეს საქართველოში და გამორჩეული ლიდერი არის დღეს აწმოშიც ასევე ნუ ელენე ხოშტარიაც რომელიც ამ აქტივიზმში ერთ-ერთი რაღაც გამორჩეული ფიგურა იყო და მართლა დასამახსოვრებელი ადამიანები იყვნენ ბოლო წლების განმავლობაში განსაკუთრებით ეს სამივე ფიგურა ასე მინდა ხა პასუხი გაეცეს რადგან მრავალფეროვნებასთან მიმართებაში გირჩი ძალიან ბევრი მსჯელობა იყო გირჩშიც ეხა ეს გადაწყვეტილებაც რო იქნა მიღებული 55-55-ზე იყო და არგუმენტები არსებობს ორივე მხარეს იმიტომ რომ ჩვენ ეხლა ვკაფიოთ ჩვენ იდენტობა ქონდა რაღაცნაირად დასაცავი გასაფართოვებელი ჩვენთვის ზურა აშკარა ლიდერი არის რეიტინგიც აქვს და არ იყო მარტივი გადაწყვეტილება უბრალოდ გვესმოდა რომ მნიშვნელოვანია კაფიკალაძე პირველივე ტურში დამარცხდეს ან თუ მეორე ტურში იქნება მეორე ტურში ოპოზიციური კანდიდატი გავიდეს როგორც პირველ ადგილზე გასული და ეს იდეაში საკმაოდ კარგი რამე არის ეს შედეგს კიდევ უფრო გაუმჯობესებს და მეორე ხრი უნდა გვესმოდეს და უნდა ვაგზნობინოთ ამ მრჩევლებსაც რომ ჩვენ ოპოზიციაც გვესმის ის პასუხისგებლობა რომ თუ ქართულ ოცნებას ცვლით ქართულ ოცნებას ცვლის კოალიციური ხელისუფლება და აქედან უნდა ვასხივებდეთ რომ ჩვენ ზადო არ თხოვნე რომ ჩვენთვის კინეული საკითხებიც გადავწყვიტოთ ისე როგორც წარმოგვიდგენია სწორი ტაქტიკა და როგორც გონია რომ დამარცხება ქართულ ოცნებას და ერთმანეთთან კოორდინირება არ გვიჭირს და მათ შორის ამის გამოხატულებაც არის ის გადაწყვეტილება რაც მივიღეთ, ბევრს არ მოეწონა მათ შორის ჩვენს პარტიაში, ბევრი ვიფიქრა 55-55-ზე გადანაწილდა ხმები, ხო? კი, გერჩის წევრებმა ეს გადაწყვეტილება ასე მიიღეს. შესაბამისად, უნდა გვესმოდეს მრავალფეროვნება კარგია და მრავალფეროვნება ექნება თან შენარჩუნებული. მნიშვნელოვანი ამბავია, რომ ქართული მოცნება უნდა აიღოს 53%-ზე ნაკლები. ამას წვეთს პირველი ტურის შედეგები პროპორციულში, ხო? პროპორციული სიით ყველა პარტია გადის დამოუკიდებლად თითქმის და ეს პარტიები აწარმოებენ დამოუკიდებელ თავის კამპანიას. მათ შორის გირჩი მეტი თავისუფლება გავა საკუთარი პოლიტიკოსებით, ბერადგზე საკუთარი მაჟორიტარებით, ხო, რეგიონებში მათ შორის და საკუთარი სიით და მოკლედ ჩვენ ამ მომჩელებს. ხო და დაგიბრუნდებით ჩვენ და მიიღეთ დაგიბრუნდებით ისე დარჩით ხაზზე, მიიღეთ ჩემი გულწრფელი კომპლიმენტი პირველად ხარ ჩემ ეთერში და ძალიან კარგი რესპონდენტი ბრძანდებით და სიამოვნებით ხშირად მოგიწევთ ხოლმე. მადლობა რომ ხარ ჩვენი განაცემის სტუმარი. და ბოლოს თქვენ დაგიბრუნდებით, ძალიან მოკლედ გთხოვთ თქვენ განმარტებას, რეკლამაზე უნდა გავიდეთ და აი თუ რა შეიძლება შეგიშალოთ ხელი გამარჯვებაში, ყველაზე დიდი რისკი რა არის ეს რომ მითხრათ და მოკლედ და რეკლამაზე. ყველაზე დიდი რისკი არის ადამიანის თავებში ის ფიქრი, რომ ჩვენ არ ვართ სანდო ადამიანები და ჩვენ დიაში არ შეგწეძალა რომ ეს ხელისუფლება შეუცვალოთ და ჩვენ არ გვადარდებს მათი აწყო და მათი მომავალი ჩვენ მივახვედროთ ადამიანებს რომ მივხვდათ იმისა რომ ქართულ ოცნებას ხავს ამ ხელა პარტაქტივი ამ ხელა ბიუროკრატია სასამართლო ხელში თუმცა მილიარდელი ყავთ თავიანთი ბატონ პატრონი ქვეყნის ხელა ფული იმ ადამიანს აქვს ერთ ჯიბეში სადამენო დავარწმუნოთ რომ ჩვენ არანაირი რაღაც პირადი მიზნები კი არ გაგვაჩნია კი არ გვიხარია პოლიტიკის კეთება და კი არ აღვაგზნებს ახლა რასაც ჩვენ აშუებით ამას იმიტომ შევით რომ უბრალოდ მართლა აღარ გჯერა რომ ხვალ შეიძლება ამ ქვეყანაში დარჩენა იყოს რაღაც კარგი რჩევა ჩემ ხელა ადამიანისთვის მე აღარ შემიძლია ჩემთანაც თვალებს ჩავხედე უთო რომ კი ნუ წახვალ კაცო ამ ქვეყნიდან აქ დარჩენა არის
სწორი და ეს ალიკლდები ჯობია უკტავების ხეს. მართლა სალიკტა შეიძლება შეგვჭეს, მართლა არაფერი გარდა ბუნების ამ ქვეყანას, თუ ესე გავაგრძელეთ არსებობა როგორც ვარშავა. რაღაც უნდა მეტი ახალი დათრიგერება, მეტი ახალი მიზეზი, რაც ნახეთ კვირეების წინ, რაც ქუჩაში ხდებოდა. დღეს შენ ადამიანი თუ უმრავლესობა რაღაცნაირი ბრუ, ან ვინც არ უნდა იყოს ჩათვლის რომ შენ არ მოწონხარ, წვანე შუქს აუნთებს ხელისუფალი რომ შენ ქცემონ. ეს ამ ქვეყანაში არის მოსული. და ამის მერე უნდა დავფიქრდეთ, ესეთ ქვეყანაში ცხოვრება ღირს თუ არა? ჩემი აზრით არ ღირს და თუ ამაში სხვა ადამიანებს დავარწმუნებთ და იმას გადავტეხავთ რომ ეს გვადარდებ სინამდვილეში და არა სხვა რაიმე ნებისმიერი მოტივი არ გაგვაჩნია, მართლა თავისუფლება გვინდა და სწორად კარგად სიცოცხლე, ერთი სიცოცხლე მოგვეცა სულ ადამიანებს, ერთი მეცე წარმოგინდა შეიძლება ქონდეს, შეიძლება იყოს, შეიძლება არ იყოს, მაგრამ რაც ვიცი ცხადად, ეს ერთი სიცოცხლეა და არ გვიღირს, ეს ერთი სიცოცხლე გავატაროთ ეს სტრესში, ძალადობაში და ესეთ ქვეყანაში და ესეთ არსებობაში. მადლობა ცოტნე კიდევ ერთხელ ხშირად გესტუმრე, ძალიან საინტერესო იყო. სიამონდები დღოვანს თქვენ მომიწვიეთ. აუცილებლად მომიშორეთ აქ. მადლობა ცოტნეს. დიდი